ne kalmış diyor. Milan'dan Venice'ye işte tercih firma. Aslan barut kuyu. O da an. Tamam, o potolu ya, ay gitmeyin, rahat kuyu. Арга дагуцле, შენ და მეგისხედრა თქვენ ადგილზე, აქ გოგო ჩავიდა ვერონაში თუ სადღაც. Და ის კაცი რომელიც იგი შედაქეთ კაბინეტში, უთერთ უკან დაბრუნდით. გაგვიწვენთ ადგილი თქო. თან აქ არა წავდა, იმიტომ რომ ამბობდა რომ აი მაგრა კიდე ახლა შეიძლება. აქ ძალიან მზე არის და არ ვერ გავიძინებ, წოსეობნებოდა და შემოუთრა რა უნდა ესო გამწელი ადგილი და ორი არა არა საბოლოო ჩამში მოხდა რომ მე დავაიქრო რილაში. მილანი ამოვწურე და ვაფშე იტალიაც ამოვწურე. ეხლა გეკვი რატომ ვემჭამეთ? მართლა? ჩაკვენ. რა? სახჭინა? როგორ გავთხოვა? Thank you.
გონდოლების რანოს გაჩერებაზე. ახეთ ფასები 80 ევრო იყო. თუმცა როდესაც გავაგზავნეთ გზა და სხვა ადგილებს ვეძებთ ან სხვა გონდოლას ან ფასები შეძრალი ცნებოდა. თუმცა მაინც ამას შემდეგ შემოხალოს ეს ადამიანი 15 ევრო. ანუ 20 ევროს დაზაკლება გავაკეთებ და გონდოლის დასვენება გვიჭდება 60 ევრო. Yes. Yeah.